გიორგი, თქვენთან გადმოვინაცვლებ შეკითხვით და კითხავთ ერთი, რომ თქვენგანაც საინტერესოა ის მოსაზრება, რომ სად ვართ დღეს და მეორე მხრივ, რამდენად მნიშვნელოვანია ზოგადად, თუნდაც აი ფინანსური კუთხით რომ შევაფასოთ იმ ქვეყნისთვის კაპიტალის ბაზრის განვითარება და საქართველოს რამდენად არის დღეს იმ ეტაპზე, რომ ეს ბაზარი ყოველ შემთხვევაში დაიწყოს მაინც ამ ბაზრის განვითარება. დიდი მადლობა პირველ შემოწმებისთვის. უნდა დავაფიქსიროთ პირველი კაპიტალის ბაზარი საქართველოს არ არის განვითარებული, ხო? ეს არის მგონი უნდა აღიაროთ, რომ ეს ასე არის, რომ შემდეგ ჯერობა დავიწყოთ სად მივდივართ. მოკლედ რატომ არის მნიშვნელოვანი, ხო? ძალიან, იმიტომ რომ აღიარებთ ქვეყანაში, რომ გვაქვს ძალიან ერთმხრივი ფინანსური ბაზრები და განვითარება ფინანსური ბაზრების არის ცალმხრივი. უკვე ახსენა კოლეგამ, საქართველოში გვაქვს დომინანტი მოთამაშე, ეს არის საბანკო სექტორი, რომელიც დომინირებს ფინანსურ ბაზრებზე და ეს პრობლემა დაინახა მთავრობამ, დაინახა საერთაშორისო პარტნიორებმა და ცდელობა ზოგადად კაპიტალის ბაზრის განვითარების არის ცდელობა, რომ ფინანსებზე ხელმისაწვდომობის სხვადასხვა შესაძლებლობა ქონდეს ბიზნეს სექტორს უპირველეს ყოვლისა და შესაბამისად ყველა ინიციატივა ემსახურება იმას, რომ ბიზნეს შეეძლოს სხვადასხვა წყაროებიდან მოიზიდოს ფინანსები თავისი საქმის დაწყებით აღნიშნავენ ყოველთვის ამას, რაც ჩვენ გვაქვს. ეხლა სად ვართ და რა კეთდება? ხო, მე ვფიქრობ, ყველაფერი ის რაც კეთდება არის ძალიან კარგი, ხო? აი რამოდენიმე ინიციატივას მეც დავამატებდი, მაგალითად ფინანსური ანგარიშგების რეფორმა, ხო, რომელიც ევროკავშირთან, ასე ვთქვა, დაახლოების ფარგლებში იქნა ინიცირებული და ერთმნიშვნელოვნად შეუწყობს ხელს კაპიტალის ბაზრის განვითარებას, იმიტომ რომ კომპანიები ვერასდროს ვერ მოახერხებენ გარე დაფინანსების მოძიებას იმ შემთხვევაში, თუ არ ექნებათ გამართული ფინანსური ანგარიშები. და ის, რომ მათ ახლა უწევთ ამ რეფორმის ფარგლებში მოამზადოთ ასეთი ანგარიშები და შემდეგ მათი გასაჯაროება მოხდეს, ეს არის აუცილებელი ნაბიჯი იმისთვის, რომ კაპიტალის ბაზარი განვითარდეს. გავაგრძელებ, ვიტყვი, რომ მაგალითად საპენსიო რეფორმა რამდენადაც კრიტიკულად არ უნდა აფასებდეს ზოგიერთი, მათ შორის მე, ამ ინიციატივას. თავის მხრივ არის ინიციატივა, რომელმაც თეორიულად უნდა ხელი შეუწყოს კაპიტალის ბაზრის განვითარებას. შესაბამისად, ასევე ახსენებდი აუცილებლად იმას, რომ ძალიან ბევრი შავი სამუშაო ჩაატარა კონკრეტულად საფონდო ბირჟამ საქართველოსი, რადგანაც ის მდგომარეობა, რომ ქონდა ჩვენ ასობით კომპანია ბირჟაზე დარეგისტრირებული, მაგრამ სინამდვილეში არააქტიური და ხელოვნურად იქნებოდა რაღაცა აქტივობის და საქმიანობის იმიტაცია, მაგრამ სინამდვილეში არაფერი არ ხდებოდა, აი ამ ხელოვნურობას ბოლო მოეყო და დღეს კონკრეტულად ვიცით ამ ADB listing-ში რომელ კომპანიები ვაჭრობენ რა ტიპის ფასიანი ქაღალდებით და ეს უკვე არის ძალიან წინგადადგმული ნაბიჯი. დღეს ბევრი რამ უფრო მეტად ცხადია, ვიდრე ეს იყო მანამდე. მე საინტერესო ერთად შეიძლება აი ისი აზრის ჩამოყალიბებაც მინდოდა, რომ ჩემი აზრით კიდე ერთი დამატებით მნიშვნელოვანი ფაქტორი არის ის გარემოება, რომ დღეს მდგომარეობით ჩვენი სხვადასხვა მთავრობის სხვადასხვა პოლიტიკების გათვალისწინებით კომპანიები მართლა რეალურად უნდა დაფიქრდნენ, რომ სხვადასხვა წყაროებიდან თანხების მოძიება მათთვის საინტერესოა. იგივე ვახსენებდი ლარიზაციის პოლიტიკას. იქიდან გამომდინარე, რომ შესაძლოა მომავალში ისეთი წესი გქონდეს, რომ მხოლოდ ლარში იყოს შესაძლებელი სესხის აღება, შესაბამისად შესაძლებლობა, რომ კომპანიამ გამოუშვას პირობითად ბონდი უცხოურ ვალუტაში და ასე მოიზიდოს თანხები, ხო, შეიძლება იყოს მისთვის დამატებით საინტერესო და შესაბამისად ეს მიმართულებაც მნიშვნელოვანია, რომ განვიხილოთ. ვფიქრობ, ერთი რამე არის ძალიან მნიშვნელოვანია. აქ უნდა გავითვალისწინოთ რამოდენიმე ფაქტორი. პირველი, ზოგადად ფასიანი ქაღალდების გამოშვება არ უნდა გახდეს იმდენად რთული ქართული კომპანიებისთვის, რომ მათ ხელი ჩაიქნიონ საერთოდ ამ წამოწყებაზე, ხო? შესაბამისად, წესები უნდა იყოს შედარებით მარტივი და ასევე მარტივობის მარტივიდან გამომდინარე უნდა იყოს იაფი. ანუ არ უნდა უჯდებოდეს კომპანიას ძალიან ძვირი ფასიანი ქაღალდების გამოშვება, იმიტომ რომ თუ ეს იქნება ძალიან ძვირი, ის მაინც მაშინ გადაწყვეტს მივიდეს კომერციულ ბანკში და აიღოს სესხი, იმიტომ რომ ჩათვლის, რომ ასეთი კომპლექსური სქემებით ის ვერ მოახერხებს დროულად თანხების მოძიებას. მეორე, მოთხოვნის მხარე, ხო? ჩვენ გვინდა, რომ არხი საქართველოში ინვესტიციების შემოსვლის იყოს კაპიტალის ბაზარი, ხო? დღეს ეს არხი არის კომერციული ბანკები, კომერციული ბანკები იზიდავენ სახსრებს უცხოეთიდან და შემდეგ სესხების სახით
გასცემენ ბიზნესებს. ეს არხი რო გახდეს პირდაპირ კაპიტალის ბაზარი, ჩვენ უნდა ვიფიქროთ ერთად იმაზე, თუ როგორ შეიძლება გახდეს კომპანია უფრო ტრანსპარენტული, მაშინ მართვა იყოს უფრო ღია და როგორ შეიძლება გაიზარდოს ნდობა უცხოური ინვესტორის, რომ მან ის ენდოს ქართულ კომპანიას და არა ენდოს ქართულ ფინანსურ ინსტიტუტს, რომლის მოახერხებს, ამიტომ დღეს ეს საკითხები ფაქტიურად უცხოურ ინვესტორებს გადაბარებული აქვს ბანკებზე, ხო, ისინი გასცემენ სესხებს ბანკებზე, ხოლო ბანკები შემდეგ აკრედიტებს ბიზნესს. სანამ დავასრულებთ აუცილებლად მინდა გითხოთ ეროვნული ბანკის როლზეც და ჩვენ ვიცით რა დენად მნიშვნელოვანია ამ შემთხვევაში კაპიტალის ბაზრის განვითარებაში ეროვნული ბანკის როლი. დღეს როგორია, როგორ შეაფასებდით თქვენ აქტიურობას აღნიშნული ბანკის, ცენტრალური ბანკის და მზაობას თუნდაც იმისა, რომ ქვეყანაში კაპიტალის ბაზარი განვითარდეს? ეროვნული ბანკი არის დაინტერესებული, რომ განვითარდეს და ვერც იქნება, ხო, იმის ინტერესია, რომ შესაძლოა ეს, ანუ ბუნებრივად ის დაინტერესებულია. ერთადერთი რაც ჩემი დაკვირვება არის, ეროვნული ბანკი არის შედარებით ფრთხილი და ცდილობს აირიდოს რისკები, შესაბამისად ის წესები, რაც ესებსაც ის აწესებს კომპანიებისთვის, რომ მათ შეძლონ და გამოვიდნენ, ასე ვთქვათ, გახდნენ საჯაროები და ივაჭრონ ფასიანი ქაღალდები, არის შედარებით კაცრი, ხო? იგივე პოლიტიკა. იგივე პოლიტიკა, აი, თუნდაც აღნიშნავს, იგივე ვიტყოდი საფონდო ბირჟაზეც, რომელიც საქართველოს საფონდო ბირჟაზე, რომელიც ასევე თulis, რომ ამ ეტაპზე ქართული კომპანიები, ჩემი ვარაუდით თulis, რომ ამ ეტაპზე ქართული კომპანიები მზად არიან, არ არიან უბრალოდ, რომ გამოუშვან მაგალითად ახალი აქციები და ასე მოიზიდონ დაფინანსება, შესაბამისად აი ზუსტად ამის შედეგია ეს, ასე ვთქვათ, ეტაპობრივი განვითარების გეგმა, რომ ჯერ უნდა განვითარდეს ბონდების, ანუ ობლიგაციების ბაზარი და ხოლო შემდეგ უნდა დაიწყონ კომპანიებმა ფიქრი აქციების გამოშვებაზე. ისინი ნაბიჯებისგან თქვათ ვიკავებთ თავს, შეგვიძლია ასე ვთქვათ, თქვენ პოზიციასაც საქართველოში დღეს მდგომარეობით ის ორგანოები, რომლებიც არიან დაკავებული დარეგულირებით ამ ბაზრის, მათი მიდგომა არის კონსერვატიული, ფრთხილი. მე ვერ ვიტყოდი, რომ ეს არასწორია, ხო? რისკები ალია და უნდა ვაღიაროთ, რომ ქართული კომპანიების დიდი ნაწილი შეიძლება მართლა არ იყოს დღეს მზად იმისთვის, რომ აჩვენოს ისეთი მართვის სტრუქტურა და ისეთი ფინანსური ანგარიშგება, რომ ნდობა დაიმსახუროს ინვესტორებს. გაცხადებული პოლიტიკაა, რომ შემდეგი ეტაპი ჩვენი კაპიტალის ბაზრის განვითარების არის კორპორატიული ბონდების ბაზრის განვითარება, ანუ შესაბამისად უნდა ხელი შეეწყოს კომპანიებს გამოუშვან კორპორატიული ბონდები, აქ თავრობაც არის ჩართული ამ ინიციატივაში, აქ არის ჩართული კომერციული ბანკები, რომლებიც გაცხადებულად უწყობენ დიდ კომპანიებს ხელს, რომ გამოუშვან ობლიგაციები. შესაბამისად ეს პოლიტიკა არის ზუსტად სიფრთხილის ის, რომ რაც თქვით, მე არ მგონია, რომ საქართველოში ყველა კომპანია უნდა წახალისდეს, რომ გამოუშვას ახალი აქციები, ეს ასე არ მოხდეს, მაგრამ იმდენად არ უნდა შევზღუდოთ ჩვენ კომპანიები, რომ ის კომპანიები, რომლებიც ზადარიან უკვე თავისი მასშტაბებიდან გამომდინარე გამოუშვან აქციები ან ბონდები, არ უნდა დაწესდეს ისეთი ბარიერები, რომ მათ გადაიფიქრონ მხოლოდ იმიტომ, რომ ამას ჭირდება ბევრი ფული, ამას ჭირდება ბევრი დრო, ხოლო კაპიტალი ჭირდება შენ ფხისიერად.